კირგიზეთის დროებით მამთავრობამ ყოფილი ჩინოვნიკების დაკავებისთვის 20-დან 100.000 დოლარამდე დააწესა. ყოფილ ჩინოვნიკებს შორის პრეზიდენტ ულმანბეკ ბაკიევის ახლობლებიც არიან. დროებითი მთავრობის პრესსამსახურის ცნობით იძებნება მთავრობის ყოფილი 12 ჩინოვნიკი, რომელთაც განსაკუთრებით მძიმე დანაშაულებებში ედებათ ბრალი. კერძოდ საუბარი შეეხება ულმანბეკ ბაკიევის სამძმას, რომლებიც ბაკიევის მთავრობის დროს სახელმწიფო სამსახურში მაღალ თანამდებობებს იკავებდნენ. მასობრივი არეულობები ყირგიზეთში 6 აპრილს დაიწყო. შეტაკებებს 85 ადამიანი ემსხვერპლა. ულმანბეკ ბაკიევი, რომელიც ქვეყნის სათავეში ტიტების რევოლუციით მოვიდა, დროებით მამთავრობამ შეცვალა. ყოფილმა პრეზიდენტმა ბიშკეკი დატოვა და ანდრომდე ბელორუს საფარებს თავს. დროებით მამთავრობამ პრეზიდენტს განაჩენი დაუსწრებლად გამოუტანა. ბაკიევს ბრალს არეულობების დროს დაღუპული 85 ადამიანის სიკვდილში სდებენ.